18 ოლითა განსახლების ამნისტო წარმოადგენს, ისინი ადგილზე მოვლენ და მერე შესაბამისად უნდა მოიძებნოს ალტერნატიული ფართი დროებით, რომ ეს ოჯახი არ დარჩეს ღია ცისკვეში და გადაიყვანონ ქირით. ამაზე უკვე სამინისტრო მიცის და მიიღებენ გადაწყვილებას და მომავალში ალბათ ეს ოჯახი მიიღებს ბინას, გარდარჩება ის რეაგირების გარეშე. რაც შეგვეძლო მეზობლები დავეხმარეთ, სამართლოსაც შევატყობინეთ დევნილთას გამგებლობას, ყველაფერს დაიწვა, ყველაფერი დამწვარია. ოჯახი შედგება ერთი დევნილები არიან სოხუმიდან, მეორე არის ოჩამჩირიდან, ოჯახი შედგება ხუთი სულისგან, მეორე ოჯახი რვა სულისგან, არაფერი არ დარჩა, ყველაფერი დაიწვა. ხალბატონო, ცოტა რე მიჩქუ. ხალბატონო, ხარ ზას. აი, მაგარ ხარ.